Prinzevitveld, soplio championobis pretendens, Richard Schleigers, Russeti! Ჩვენ უყურებთ სოფლიო ჩემპიონის სარტყელს, კამარს, რომელიც დღეს გიორგი კანდელაკის საკუთრება. Thank you.
ამრიგად ყველა მთავარი შეხვედრით მოლოდინშია. ამას გამეორება არ ჭირდება, სწორედ ამ შეხვედრას ელოდებოდნენ კარგა ხნის განმავლობაში გიორგი კანდელაკის გულშემატკივრები და კრივის მოყვარულები, ქართული კრივის მოყვარულები. კიდევ ერთხელ იმის შესახებ, რომ ისი მეტოქე ახლავს რიჩარდ შტაიგერ, მოგრივე რომელიც დაიბადა გერმანიაში და გაიზარდა რუსეთში და სწორედ რუსეთის სახელით გამოდის. მაშასე პირველი რაუნდი. ჩემს გვერდით იმყოფება საქართველოს კრივის ფედერაციის გენერალური მდივანი ზურაბ გიგნაველიძე, რომელიც არაერთხელ დასწრებია გიორგი კანდელაკის შეხვედრას უშუალოდ და ძალიან კარგად იცის ყველა ნიუანსი, რაც ამ შეხვედრას წააგება ყოველ. და რა თქმა უნდა, მისი მონაწილეობა ჩვენს რეპორტაჟში თქვენთვის საინტერესო უნდა იყოს. მე თავიდანვე გეტყვით, რომ ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც აქ სპორტის სასახლეში საქართველოში ტარდება ორთა ბრძოლა კრივში, რომელიც 12 რაუნდს გრძელდება. თუ რა თქმა უნდა, ვადამდე არ დამთავრდა შეხვედრა. ეხა პირველი შემთხვევა. თქვენ გახსოვთ, რომ გიორგი კანდელაკმა ჩაატარა აქ სპორტის სასახლეში, ბათუმში, საქართველოში სხვადასხვა ქალაქში შეხვედრები, მაგრამ პირველი შეხვედრა მიმდინარეობდა 6 რაუნდს და გაგრძელებული იყო 6 რაუნდს, მეორე 8 და ასე რომ დღეს პირველად ვიკრებით მოწმე, თუ კანდელაკმა მისცა საშუალება მეტოქეს, ან მეტოქემ კანდელაკს, რომ ბოლომდე იბრძოლოს, პირველად ვიკრებით მოწმე 12 რაუნდისა. რა შეეხება თავად მეტოქეებს, თქვენ ალბათ ხედავთ, რომ კანდელაკის მეტოქე სიმაღლეში ცოტა დაბალია, 5 სანტიმეტრი დაბალია ვიდრე გიორგი. ხოლო წონაში ისინი თითქმის ერთნაირებია. ერთნაირებია, 112 კილოგრამია, თუ არ ვცდები, გიორგი და ასევე 112 კილოგრამს იწონის მისი მეტოქე. გიორგის ყველას კარგად ახსოვს გიორგის ლენინგრადელ სანქტ-პეტერბურგელ უპროსტორად მოკრივე ვასილევთან მოგებული მატჩი, მაშინ მან მოიპოვა ამ ვერსიის მსოფლიო ჩემპიონის წოდება და სხვათაშორის 5 ოქტომბერს იყო დანიშნული მატჩ რევანში, რომელიც ვასილევმა მოითხოვა და ჰქონდა ამის უფლება და უნდა ჩატარებულიყო აქვე სპორტის სასახლეში, მაგრამ იმის გამო, რომ ვასილევმა ხელის ტრავმა ვერ გეტყვით მოიმიზეზა თუ მართლა მოუვიდა, უარი განაცხადა და ამიტომ ცოტა გადაიწია ამ ბრძოლის ჩატარების ვადა. Ну იგივე სანქტ-პეტერბურგიდან არის რიჩარდ შტაიგერი. იგი არ არის ეროვნებით რუსი, რა თქმა უნდა, მაგრამ ცხოვრობს რუსეთში, ვარჯიშობს რუსეთში. ჩატარებული აქვს 23 ბრძოლა და აქედან 14 აქვს მოგებული. ისე რომ ას თუ ისე შეიძლება ვიმეცნობა, რომ 16 ბრძოლა ჩატარებული ხო? 16-ია? ის 23, 7 როგორც ვიცი დამხანაგური, რომელიც არ არის, არ შეიძლება და ამიტომ მე ვთქვია ის არის. იმეთლიანობაში ვთქვი. 16 ბრძოლა პროფესიონალურ რიგზე და ოფიციალურად ჩანს მე ცოტა მეტი ყველა ბრძოლები ჩავთვალე. ხო, ის რომელიც არ შედის. გასაგებია. ხო, ასე რომ შეცამის აგრავე მოკრივე ნამდვილად არ არის, აი ეს თვითონ ბრძოლის მიმდინარეობას მეტყველებს ამაზე და გიორგი უკვე ჩვენ ნახევარია ინტენსიურად ემზადებოდა ამ მატჩისათვის. ვაქო ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ გიორგის ვასილევთან ბრძოლის დროს ყვალი დაუზიანდა და იგი სამკურნალოდ იმყოფებოდა გერმანიაში, დასამალი არ არის. იმკურნალა ნაწილობრივ ჩაიტარა ეს მკურნალობა, მაგრამ მაინც ახლა როგორც ჩანს ხილდება, რომ კიდევ ერთხელ არ გამეორდეს ეს და ზურაბ ჩვენ ისი თქვა, რომ სათუო იყო ეს შეხვედრა, სწორედ ამ თვალის გამო. მაგრამ ოპერაციის შემდეგ არავინ არ მისცა გარანტია იმისა, რომ შეიძლებოდა ასეთი ღიაბძოლის ჩატარება. არადა როდესაც მოკრივე მოიპოვებს აი ამ ვერსიით, არა მარტო ამ ვერსიით, საერთოდ მსოფლიოს ჩემპიონის სახელს და მიიღებს ამ კამარს, მან ერთ წლის განმავლობაში აუცილებლად უნდა ჩაატაროს შეხვედრა. წინააღმდეგ შემთხვევაში მაშინ იგი კარგავს ავტომატურად კარგავს ამ უფლებას, ამ ტიტულს და უკვე გადაეცემა არა ვინმეს, არამედ გაიმართება ბრძოლა აი ამ კამრისათვის. ასე რომ ფაქტიურად გიორგი კანდელაკი იძულებულია აი ეს შეხვედრა ჩაატაროს. მას მეტოქე როგორც მისი მენეჯერი მისმა მენეჯერებმა შეურჩიეს და საკმაოდ ძლიერი მეტოქე როგორც გადმოგვცეს. გიორგი მეხლა უნდა მოუმატოს ტემპს. მე ვიცი გიორგის ბრძოლის ჟინი და სტილი და ამიტომ ეხლა ისიც ურჩევს მომენტს მოწინააღმდეგეს, როდის შეიძლება განავითაროს ისეთი
ძლიერი ბრძოლის გაგრძელება. Да, амитом ცოტა ფრთხილობს, რომ ამასობაში დარტყმა არ გაატაროს და ოპერაციობა არ ხდეს მის მოწინააღმდეგეს. ერთი შეხედვით ბატონო ჯავლეთ, ის დაბეჭდილება რჩება, რომ გიორგი თითქოს პასიურობს. მაგრამ ეს ის პასიურობა არ არის, რომელსაც მაყურებელი ზედაპირული ხედვით ხედავს. გიორგის ბრძოლის ტაქტიკაა ისიც, აი ნახეთ ეხლაც ისეთი ზურა, ვიცით, ძალიან განსხვავებული ტაქტიკა. ჩვენ რაც ნახეთ აქ სპორტ სასახლეში ჩატარებულ, ასევე ბათუმში ჩატარებულ ორთა ბრძოლებში, ჩვენ გვახსოვს, რომ პირველივე რაუნდში მოახჩო მეტოქე, ან მეორე რაუნდში, ან გაუჭია ორი რაუნდის იქი. ჩვენ ისიც გვახსოვს, როგორ გააძვრინა ბაგირებს შორის ამერიკელი იმეწორესანი პროფესიონალი, როგორ დაჩაგრა ბათუმში თავისი კალაძის სიმაღლისა და წონის გაცილებით მეტი წონის მქონე ასევე ამერიკელი პროფესიონალი. და აი ასეთი ტაქტიკა ბრძოლისა დასაწყისში ყოველ შემთხვევაში საქართველოში ჩატარებული სულ 4 წლები 5 შეხვედრაში ჩატარებული ბათუმსა და საქართველოში განდელაქს და 5-ვე ნოკაუტით აქვს მოგებული. სხვათა შორის 5-ვე შეხვედრას ჯიდა ის რეფერი, რომელიც დღეს რიგზია და მან თქვა კიდე 4-ს. ოჩემოდრა ფრანკს ჩატარებული ნამსაჯი უბრალოდ მე ბათუმის მოდაზეა ძია ვისენებდა აი უკვე უკვე იბრძება ნელა გიორგის ოპერატორია ცხოვრებაში ისე რიგზეც ჯენტლმენია და თან როგორც მოკრივე ლამაზად შურს თან კარგი შესახედა ხო ანუ ახლა მაგაზე უკვე კომენტარი არ არის და ბოლო 2 წლის განმავლობაში ცოტაცა მოიმატა თორე ისე არა თუ მოკრივეს არა ყალას გურთელს გაყალბი და აღნიშნოთ ისიც, რომ ეს მართლა განსხვავდება ეს შეხვედრა სხვა შეხვედრებისგან. განსხვავდება ტაქტიკით, რომელიც შესთავაზა მეტოქეს კანდელაკმა. არასდროს საერთოდ პასიური მოძრაობა მას არ ჰქონია, თუმცა ალბათ ჩვენ არ ვიცით ახლა რა ხდება მასში თვითონ, თუ რა გეგმები აქვს მას, თით უმეტეს რომ აქ საქმე შეერია მისი ავანტყოფობა, თვალის ავანტყოფობა, იგი უფრთხილდება თითოეულ დარტყმას, არა აქვს უფლება აი ამ ნატკენ თვალზე და ნაოპერაციო თვალზე მიიღოს დარტყმა და არც იმის უფლება ქონდა რომ არ ჩაედარებინა შეხვედრა, რადგან რჩებოდა სოფლიო ჩემპიონის ტიტულის გარეშე. იმ ტიტულის გარეშე, რომელსაც მთელი ქართველი ხალხი წლების განმავლობაში ელოდა. დიახ, გიორგი კანდელაკი შეიძლება ითქვას ყველა დროის ყველაზე ტიტულოვანი სპორტსმენი ხავს, რადგან პროფესიონალებში აბა ვინც არ მოიდგენდა ოდესმე, მართალია ეს არ არის ის ყველაზე მთავარი ვერსიის ჩემპიონის ტიტული, მაგრამ მაინც ოდესმე თუ ვინმე წარმოიდგენდა 20-30 წლის წინ, ჩვენ პროფესიონალებში ძიმე ზონაში ყოფილიყოდა ჩემპიონი, რომელსაც დღემდე შეხვედრა არ წაუგია და იმედია რომ დღესაც, როდესაც 12000-ზე მეტი გულშემატკივრე ადევნებს ბალკურს, აი ასეთი ძრიამულია სპორტის სასახლეში, ასეთი კომაგობა და ასეთი კარგი სპორტული სიტუაცია, რომ იგი გაახარეთ თავის გულშემატკივრეს. იმისა, რომ კიდე გაუწევს ფაზი იმ ავატყობას, რომელიც რა თქმა უნდა აქედა არ იგრძნობა და ჩვენ ვერც ვატყობთ, ვერც ტელემაყურებლები შეატყობენ, მაგრამ ეს ამას თვითონ კარგად უძრავს. თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ პროფესიონალური კრივი ახალფეხად მოიგია საქართველოში ფაქტობრივად. გიორგი იყო პირველი მერცხალი ამ პროფესიონალურ კრივში, რომელიც გავიდა საერთაშორისო არენაზე და აი ახლა უკვე ერე აი პოლია უკვე სხვა ტურნირის გამარჯვებული, შალვა ფალიანი, კობა გოგოლაძე, სხვათაშორის კობა გოგოლაძე სულ ახლახანს პროფესიონალ ლიგაში, პროფესიონალთა ლიგაში ამერიკის ჩემპიონის წოდება მოიპოვა და ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ აი ეს უკვე პირველი ნოკდაუნი.
მეტად როდესაც მეტოქეს არ აძლევს საშუალება გამოფგიზლების როგორ ჩანს მეტოქემ გააბრაზა კანდელაკი როგორც ვიყარი ელოდა და ზუსტად დაიჭირა ის მომენტები რამაც მაჩასე მეგობრებო კიდევ ერთხელ რჩება საქართველოში მსოფლიო ჩემპიონის გამარი და მსოფლიო ჩემპიონის სახელის ფლობელი გიორგი კანდელაკი თუმცა კანდელაკი სულ საქართველოში იგრება როგორც საქართველოს კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ადამიანი რომელმაც ჩინებული სკოლა მთელი კომპლექსი აჩუქა საქართველოს სწორედ მის ინიციატივით აშენდა ვარიანტი 300-მდე მეტი ბავშვი ვარჯიშობს როგორც ვიცი ზურაბ 420 ბავშვი 420 ნორჩი მოკრივე ვარჯიშობს ამ სკოლაში იზრდება და რა თქმა უნდა წარმატებების მოლოდინში ვარ სწორედ ჩვენი ახალგაზრდა ნორჩი მოკრივეები იმარჯვებენ სხვადასხვა საერთაშორისო ჯაჯიბრებებზე გიორგი კანდელაკი არა მარტო პირველი პროფესიონალი მოკრივეა ძიმეტონოსა მოკრივეთა შორის იგი გახლავს პირველი მოკრივე რომელსაც 25 შეხვედრა ჩატარებული უარწდები 25 იყო შეიძლება ერთი შემეშალოს მაგრამ იგი მოიპოვეს 25 არ არის 25-ესაც და ყველა შეხვედრა მოიგო აქედან 4 მეხუთედი ნოკაუტები ჩვენ ისიც გავიხსენოთ რომ მასზე 30 კილოგრამით უფრო მძიმე ამერიკელი მოკრივე ამერიკის მრავალგზის ჩემპიონი და სხვადასხვაგვარად საკმაოდ დაფრული დიდი ტიტულების პატრონი ბაგირებს შუა გაადურინა ეს იყო რაღაც სასწაული სანახაობა და გარდა ამისა იგი ჩინებული მოქალაქე ედი დიდი პატრიოტია იგი უკვე ღვაწმოსილი მწვრთნელია და რა თქმა უნდა გმირი შობელი თავის ორი შვილისა რომლიდანაც ერთ-ერთი რა თქმა უნდა მის გზას გაუძგება ეს მისი ვაჟი თარაში გახლავთ რომელიც ხრებზე შესმული შემოიყვანეს რინგზე ეხლა ბატონი ავტანდილ ჯორბენაძე გადასცემს სიგელს გადასცემს შესაბამისი ხარისხის დიპლომს ბასიან საჩუქარს აჯილდოებენ დამარცხებულ სპორტსმენსა დამარცხებულ რიჩარდ შტაიგერს გერმანელ მოკრივეს რუსეთში აღდილს რუსეთის კრივის სკოლა გავლილ მოკრივეს და სხვადასხვა ჩვენ ისიც თქვა თუ რა სტიმული ჰქონდა რიჩარდ შტაიგერს რომელიც ატარებდა თავის მე-17 ბრძოლას და მე-17 შეხვედრაში წარმატების შემთხვევაში გიხდებოდა ბეჯუს ვერსიით ანუ სოფლიოს კრივის კავშირის ვერსიით ხდებოდა სოფლიო ჩემპიონი აი ასეთი სტიმული რა თქმა უნდა ძალიან იშვიათად რომ აი ესე მოკლე ხანში კონდეს რომელიმე მოკრივეს სწორედ ეს იყო ალბათ ის მაცტური ძალა რომელმაც ტაიგერი ჩამოიყვანა საქართველოში იმ წარმატების ესე იგი შეიძლება ითქვას მიზნით რომ იგი შეძლებდა გიორგი კანდელაკის დამარცხებას საკუთარ კედლებში საქართველოში თბილისის სპორტის სასახლეში სადაც დღეს კიდევ ერთხელ გაუწევთ ხაზი დიდი მადლობა ყველა გულშემატკივარს 12000 გულშემატკივარი მოვიდა დღეს ჩვენს გადაცემას ბალკურს ადევნებს მრავალმილიონიანი არმია გულშემატკივრებისა გორში მე ვხედავ ვერ ვხედავ მაგრამ მე ვხვდები თუ რა დიდი ზეიმია ახლა გორში თურა დიდი ზეიმია ყველა ჩვენი ქვეყნის ყველა ქალაქში და იმ 25 ქვეყანაში სადაც მე ფედოლობაში მაქვს ევროპის სხვადასხვა ქვეყნების სადაც აქვს საშუალება მიიღონ საქართველოს ტელევიზიის პირველი არხის დახმარებით მიიღონ ეს რეპორტაჟი ადევნენ თვალყური აი ამ დარტყმებს ეს ხო რაღაც სასწაულებრივი ძალის დარტყმა რომელსაც ერთხელ გაუძლო მეორეჯერ გაუძლო შტაიგერმა მაგრამ მესამეჯერ უკვე ორივე გუნდში ჩაიგერცა ჩვენ ულოცავ გიორგი კანდელაკს გლოხ აკავ საქართველოს დიდი მადლობა აი ასეთი მართლა შესანიშნავი ზეიმის მოწყობისათვის ასეთი რამ იშვიათი შემთხვევა თუმცა უფრო ხშირად ხდება ეს ყველაფერი გიორგი კანდელაკთან დაკავშირებით რომელიც გაყავთ მრავალ მის გულშემატკივრას მის გმამაკს გახარებული გამარჯვებული და ასეთი გამარჯვებული გვენახოს ყველა სპორტის სახეობის წარმომადგენელი და ყველა ჩვენი მოკრივე რა თქმა უნდა რიჩარდ შტაიგერი ახლა თავჩაკიძრული დასტოებს სპორტის სასახლეში კრივის არენას თუმცა მას ჩვენი გულშემატკივრები ობიექტური გულშემატკივრები თაში დაცილებენ რადგან ისტორია შემორჩება სტატისტიკა რომ ჩვენმა ქართველმა მოკრივემ ჩვენმა
უდიდესმა პიროვნებამ, საყვარელმა მოქალაქემ და ადამიანმა მეგობარმა და მწვრთნელმა და პრეზიდენტმა მოიპოვა ეს ტიტული. მეორედ მოიპოვა ეს ტიტული სწორედ შტაიგერთან ორთა ბრძოლაში. რიჩარდ შტაიგერთან ორთა ბრძოლაში. ახლა კი გრძელდება საქართველოსა და აზერბაიჯანის ნაკრებ გუნდებს შორის შეხვედრა. როგორც იცით, შეხვედრები ამ ორი ქვეყნის ნაკრებ გუნდებს შორის შეწყდა, როდესაც ანგარიში იყო 7-2. და ახლა კი რინგზე უყვებენ მოკრივერსონით 54 კილოგრამამდე. ეს გახლავთ საქართველოს ნაკრების წევრი მიხეილ გოგებაშვილი და რამილ ალახვერდიევი, აზერბაიჯანის ნაკრების წევრი, ამ ქვეყნის მესამე პრიზიორი და საკმაოდ პერსპექტიული, როგორც გადმომცეს ახალგაზრდა მოკრივე. ასე რომ დაიწყო დღევანდელი საზეიმო საღამო, დაიწყო საქართველოსა და აზერბაიჯანის ნაკრები გუნდების წევრთა შეხვედრებით. შემდეგ გვირგვინი მოხდა შუაში და ვასრულებთ ისევ ამ ქვეყნის ნაკრებთა წარმომადგენლების ორთა ბრძოლებით. შეგახსენებთ, რომ ანგარიში 7-2-ია, დარჩენილია ორი ბრძოლა და რა თქმა უნდა ეს უკვე ვეღარ შეცვლის ამ დღევანდელი შეხვედრის შედეგს ვეღარ შეცვლის, რადგან იმ შემთხვევაშიც კი თუ სტუმრებმა აზერბაიჯანელმა მოკრივეებმა მოიგეს ორი დარჩენილი ბრძოლა, მაშინ ანგარიში იქნება 7-4. თუმცა არ ამგონია, რომ გოგებაშვილი და ნიკოლო ზიზორია შეურიგდნენ იმას, რომ უკვე მატჩი მოგებულია და შეიძლება სადღაც თავის თავს მისცენ უფლება ცოტა უნიათოდ გამოსვლისა. პირიქით, გიორგი კანდელაკის ამ სამმა დარტყმა, მათაც კიდევ უფრო დამატებითი ალბათ შტაბერა, დამატებითი ძალა, სული და ისინი ყველაფერს გააკეთებენ იმისათვის, რომ კარგად დაწყებული საქმე აქვს სპორტ სასახლის არენაზე, სპორტ სასახლეში, აი ამ შესანიშნავ რინგზე კარგად დაწყებული საქმე კარგად დაასრულა. მაყურებელი იკავებს თავის ადგილს, რა თქმა უნდა მრავალი მათგანი უკვე კულისებშია, სადაც ისინი ულოცავენ კიდევ ერთხელ გიორგი კანდელაკს. ისინი ჯერ კიდევ ვერ გამოსულან ალბათ იმ შტაბეჭდილებებიდან, რომელიც მათ გიორგი კანდელაკმა დაუტოვა, რომ აი ასე დაზვერვით დაწყებული შეხვედრის შემდეგ სტრაფად გადავიდა შეტევაზე და სწორედ ჩვენი სიტყვები გაიხსენა ალბათ ზურაბ, როდესაც თქვით, რომ ეს არ არის მისი ტაქტიკა, ეს არ არის მისი მანერა. აი მართალია, დაცვაში გვაჩვენა ჩვენ, რომელსაც ადრე მოჰამედ ალი აკეთებდა ხოლმე, თუ რას ნიშნავს ხელებ ჩამოშვებული დაცვა, როცა გაქვს კარგი რეაქცია, კარგი მოძრაობა, მთელი ტანის, თავის, კიდურების და შემდეგ უკვე გააკეთა ის, რასაც ჩვენ დიდი ხანია ველოდით. ზე რომ ტრადიციას არ უღალატა საკუთარ კედლებში, საკუთარ რინგზე, ის ფაქტიურად ორ რაუნდზე მეც არ ახანგრძლივებს მეტოქის საკრივო ცხოვრებას. რა თქმა უნდა, ეს ცოტა არ იყოს შეიძლება ბევრი ჰუმანური ადამიანისთვის ხარც ისე მისაღებია, როდესაც ჩამოგდის სტუმარი გერმანელის რუსეთში აღზირის სტუმარი სანქტ-პეტერბურგიდან ჩამოგდის თბილისში და აქ მთელი ხალხის ამ 12000 გულშემატკივრის და კიდევ რამდენიმე ათეული მილიონი ტელემაყურებლის თვალწინ აჩოქებ მუხლებს ეს. შეიძლება არც ისე გუმარული იყოს, მაგრამ ეს არის სპორტი, ეს არის კრივი, ეს არის ის, რისთვისაც ყველა იბრძვის, რომ ყავდეს აი ასეთი წარმომადგენელი. რატომღაც გაგრძელდა ლოდინი, ვერ ვხედავ ჩვენ რამილ ალახვერდიევს, აზერბაიჯანის ნაკრები გუნდის წევრს, არ ვიცი რა არის ამის მიზეზი, ყოველ შემთხვევაში ახლა ალბათ